რომელსაც საქართველოში დიდი ხნის ისტორია არ აქვს. საქართველოში პირველი ბიზნეს კლასტერი ოფიციალურად სულ რაღაც 5.5 წლის წინ დაფუძნდა ევროკავშირისა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ხელშეწყობით. მათივე ორგანიზებით 2019-23 წლებში 4 კლასტერი შეიქმნა, რომელმაც ჯამში 124 ბიზნეს სუბიექტი გაერთიანა ისეთი სფეროებიდან, როგორიც არის ტექსტილი, სამშენებლო მასალები და ტურიზმი. კლასტერში გაერთიანებული მეწარმეები ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ და ერთიანი ძალებით ცდილობენ გამოწვევების გამკლავებას. Ra გამოწვევების წინაშე დგანან დღეს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები და რა შესაძლებლობას ქმნის მათი სინერგია, თამაზ დაუშელი, კომპანია დიოს დამფუძნებელი და ასევე ქართული სამშენებლო მასალების კლასტერის თავმჯდომარე არის ჩვენი სტუმარი. ბატონ თამაზ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Მადლობა, გვეწვიეთ. Პირველ რიგში მინდა ვისაუბროთ განმარტოთ თვითონ კლასტერები, რითი განსხვავდებიან მაგალითად ბიზნეს ასოციაციებისგან, ან იგივე კოოპერატივებისგან, რადგანაც ბევრისთვის შესაძლებელია ეს ტერმინი მთლად გასაგები არ იყოს. Მადლობა შეკითხვისთვის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Კლასტერი ეს არის იგივე ასოციაცია, ოღონ პროფილური გაერთიანება, ანუ ერთი დარგის, ერთი პროფილის კომპანიები ერთიანდებიან საერთო მიზნისთვის და ფუნქციონირებენ ზუსტად ასოციაციის პრინციპებით. Ცოტა სიტყვა ბოლო პერიოდში პოპულარული გახდა COVID-ის დროს და სხვათა შორის ჩვენი კლასტერის შემთხვევაში სამშენებლო მასალების წარმოებათა კლასტერის შეხვდა დაფუძნება დაემთხვა COVID-ის პერიოდს, ასე რომ არაფერი კავშირი არ აქვს ამ სიტყვას ვირუსთან. Ჩვენი კლასტერი, როგორც გითხარით, ჩვენ ვართ სამშენებლო მასალების წარმოებათა კლასტერი, დაახლოებით 20 კომპანიისგან შედგება. ეს კლასტერიც, ისე როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ევროკავშირის და გერმანიის მთავრობის მხარდაჭერით შექმნილი ასოციაცია, მათი დიდი მხარდაჭერა, დღემდე გრძელდება მათი მხარდაჭერა და ასე მოდივართ დღემდე. Საინტერესოა, აი 2.5 წელი არის დაახლოებით, რაც არის დაფუძნებული სამშენებლო მასალების კლასტერი, ასე ვთქვათ. Რა მოგიტანათ ამ სინერგიამ და როგორ შეძლეთ? ერთის მხრივ თქვენ ხართ კონკურენტები ერთმანეთის, მაინც სამშენებლო მასალების მწარმოებლები ალბათ არიან ერთი და იგივე ტიპის ორგანიზაციებიც. Როგორ შეძლეთ ან რა დაგანახათ ამ კლასტერმა? რამდენად შესაძლებელია, რომ ამ სინერგიით უფრო ადვილად მოხდეს პრობლემების გადაჭრა და გადაწყვეტა? Diar ჩვენთან ესეთი პროფილური ასოციაციები ნაკლებად იყო გავრცელებული და ასეთი კულტურა ჩვენთან არ ყოფილა. Სწორედ ბძანეთ, იქ არის ჩვენთან ეს რამდენიმე კომპანია, რომელიც მსგავსი პროდუქციით თუ მოსახურების წარმოებით არის დაკავებული, თუმცა ეს ბუნებრივია ხელს არ უშლის იმისთვის, რომ შედგეს მათ შორის თანამშრომლობა. Აღნიშნული სისტემა კლასტერების ძალიან არის განვითარებული, ასეთი პროფილური გაერთიანებები ძალიან არის განვითარებული ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის თქვათ გერმანია, საფრანგეთი და ესეთი ძალიან მაღალ განვითარებული ტექნოლოგიურად და წარმოების კუთხით ქვეყნები. Ანუ ეს არის ძალიან კარგი საშუალება, როდესაც კომპანიები რაღაც საერთო მიზნისკენ ერთიანდებიან, ანუ რო სიზოგება რესურსი, მათ შეუძლიათ ერთობლივად რაღაც გარკვეული სერვისები შეიძინონ, ან თუნდაც კვლევები დააფინანსონ. Ანუ მთელი გერმანიის ამ შემთხვევაში წარმოება დგას ზუსტად ამ კლასტერებზე, ვინაიდან იქ რა თქმა უნდა სახელმწიფო შეზღუდული როლი აქვს, იქ სულ თქვა ლაბორატორიის კვლევებს ყველაფერს სახელმწიფო ვერ დააფინანსებს და ეს არის ძალიან მჭიდრო კავშირში, ანუ სამეცნიერო კვლევითი ორგანიზაციები ძალიან მჭიდრო კავშირში არიან კლასტერებთან და ხშირ შემთხვევაში კლასტერები აფუძნებენ თქვა კვლევით ლაბორატორიებს და კვლევით ინსტიტუტებს. Ასე რომ ჩვენ ეს დასაწყის ეტაპზე ვართ. გერმანიაშიც ეს კლასტერების განვითარება დაიწყო დაახლოებით 40 წლის წინ. ეხლა ძალიან განვითარებულია და ჩვენც ასე ვთქვათ, მათი დახმარებით, მათი გამოცდილებით ვიწყებთ ამ საქმიანობას, როგორც გითხარით, ეს პერიოდი დაემთხვა ჩვენი კლასტერის შექმნა COVID-ს და ეს დათქმოდა ხელი შეგუშალო ფაქტურები ყოფილიყავით. თუმცა ეხლა ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა ის სიკეთე, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ამ შემთხვევაში GIZ-ისგან, გერმანიის მთავრობისგან, ევროკავშირისგან, მივიღოთ მაქსიმალურად მეტი გამოცდილება, მეტი ინფორმაცია, თუ როგორ შეიძლება ეფექტურად იქნას მართული ეს კლასტერები. გამოწვევები ძალიან ბევრია, ყველა მიმართულება ძალიან საინტერესო არის. Თავად გამოწვევებს ადაწყდებით, თუნდაც იგივე თქვენი ჩვენ სამშობლო მასალების კუთხით. Თქვენ მოგახსენებათ, რომ სამშობლო ინდუსტრია
ერთ-ერთი წამყვანი ინდუსტრია ჩვენი ეკონომიკის. Ხედავთ რამდენი რამ შენდება, ზოგი ლამაზად, ზოგი არა ლამაზად. Თუმცა მთავარი ამოცანა ის არის, რომ ჩვენ პირველ რიგში უზრუნველყოთ ამ სფეროში წარმოებული პროდუქციის ხარისხი, მაღალი ხარისხი, კარგი ხარისხი, ისეთი ხარისხი, რომელიც იქნება ჩავთელობისთვის უნებელი და მაქსიმალურად იქნება შესაფერისი, იქნება შესაბამისობაში ევრო სტანდარტებთან. Ჩვენ ახლა გავდივართ პროცეს მთელი ქვეყანა, მათ შორის დარგიც კანონმდებლობის დაახლოების, ჩვენი კანონმდებლობის დაახლოების ევრო სტანდარტებთან. Ეს განსაკუთრებულად დიდი ყურადღება ენიჭება სამშენებლო კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, იყო შემთხვევები უხარისხო მშენებლობების და ამიტომ ამ პროცესში კლასტერს ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა იმ კუთხით, რომ სახელმწიფო, როდესაც შემოდის რაღაც რეგულაციები, მას აქვს საშუალება გაიაროს კონსულტაციები სფეროს წარმომადგენლებთან, თუ რამდენად შეეფერება კონკრეტული ცვლილება რეალობას, ან როგორ განხორციელდეს ამ ცვლილებების, ამ ნორმების, ამ სტანდარტების დანერგვა, ისე რომ ისარგებლოს, არ დაზარალდეს განსაკუთრებულად ბიზნესი, ან პირიქით მეტი სარგებელი მიიღოს როგორც ბიზნესმა, ასევე სახელმწიფომ და ასევე მომხმარებელმა. ეს 4-წლიანი პროგრამა იყო, რომელიც JSDT-ის და ევროკავშირის დახმარებით მიმდინარეობდა, რომელიც დასრულდა. Რამდენად მდგრადი არის ის შექმნილი კლასტერები, სამი მიმართულებით არის როგორც ვიცი შექმნილი, რამდენად შეძლებენ ისინი გააგრძელონ, ასე ვთქვათ, ის დაწყებული გზა, განან ფეხზე ეს კლასტერები შეუძლიათ დამოკიდებულს? Დიახ, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იმის გათვალისწინებით, რომ რთული პერიოდი იყო ჩვენი ქვეყნისთვის, გარკვეული ხარდაჭერა კვლავ გაგრძელდება ევროკავშირისგან და JSDT-ისგან, სწორედ იმ კუთხით, რომ ახლა უზრუნველყოთ კლასტერის ძრავობა. აქამდე ჩვენ რაღაც გამოცდილებას ვიძენდით სხვადასხვა მიმართულებით, თუ რა სერვისები შეიძლება წარმოებინა კლასტერს წევრი ორგანიზაციებისთვის, დაგვენახებინა და მათთვის სარგებელი რა მოაქვს. ახლა მთავარი ამოცანაა, როგორ იყოს ეს, სწორედ ეს მდგრადი კარგი შეკითხვა იყო და შემდეგ თვეებს ჩვენ მოვახმართ მაქსიმალურად იმას, რომ გავხადოთ ჩვენი კლასტერი მდგრადი, ანუ თვითმყოფადი, ანუ თითოეულმა წევრმა გაითავისოს, რომ ეს არის ჩვენი კლასტერი, ჩვენ ყველა ერთად ვართ გაერთიანებული, რა თქმა უნდა, ნებაყოფილობით და ჩვენს აქტიურ კონტრიბუციას, აქტიურ მონაწილეობას, ზოგადად აქტიურობას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება მომავალში, რომ კლასტერი იყოს მდგრადი და ბევრი საინტერესო პროექტი განახორციელოს. ძალიან ბევრი საშუალება არსებობს დონორი ორგანიზაციების მხრიდან, მთავარია ჩვენ შევძლოთ სწორად მართოთ კლასტერი. დიახ, ძალიან საინტერესო არის. ალბათ ეს კლასტერები მნიშვნელოვანი იქნება იმისთვისაც, რომ იგივე თქვათ ექსპორტზე ორიენტირებულმა საწარმოებმა შეძლონ, რომ ერთიანი ძალით მაგალითად ყურადღება მიაპყრონ ევროკავშირის ბაზარს, რაც მოგისმენია ყოველთვის ევროპასთან არის პრობლემა მოცულობების მიწოდება. არის თუ არა შესაძლებელი, რომ თქვათ კლასტერებში იყოს გაერთიანებული, ასე თქვათ, ერთიანი ძალები და ერთიანი ხედვით, ერთიანი პოზიციით მოხდეს პოზიციონირება და აიწყოს ის ჯაჭვა, თქვათ, იგივე მაგალითად რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულება იყოს შემცირებული, ან დსთ-ის სივრცეზე, რომელთანაც წილობრივად არის ბოლო პერიოდში საკმაოდ გაზრდილი ჩვენი ექსპორტი. როგორ ხედავთ ამ პოტენციალს? Რა თქმა უნდა, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს აქვს კარგი გეოპოლიტიკური მდგომარეობა და არის ძალიან ბევრი სავაჭრო ხელშეკრულებები ბევრ ბაზრებთან, ცნობილი ეს უკვე, აღარ ჩამოვთვლი, რა თქმა უნდა, არსებობს კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ თუნდაც სამშენებლო მასალების წარმოების კუთხით ჩვენ ვიფიქროთ ექსპორტზე, როგორც მინიმუმ ახლო ბაზრებზე მაინც. Რა თქმა უნდა, ექსპორტი ეს არ არის ადვილი საქმე და თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვაერთიანებ მცირე და საშუალო ბიზნესს, ბუნებრივია მსხვილ ბიზნესს უფრო დიდი შესაძლებლობებია, მცირე და საშუალო ბიზნესს შეიძლება ვერც ხედავენ ამ პოტენციალს ექსპორტისას და ფიქრობენ, რომ რაღაცა ეს სირთულეებთან არის დაკავშირებული. სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გახდეს საექსპორტო ბაზრები, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ასევე კლასტერი აწარმოებს საქართველოსთან, რათა სამშენებლო მასალებიც ასევე შეტანილი იქნეს მათი პროექტების, პროგრამების, დაფინანსების პროგრამების ჩამონათვალში. ამჟამ ექსპორტის კუთხით გულისხმობ, არ გულისხმობ შიდა დაფინანსებებს წარმოების განვითარების, ანუ მათ აქვს სპეციალური პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს კომპანიებს ექსპორტზე, მაგალითად გამოფენების დაფინანსება, კვლევების დაფინანსება.
დაფინანსება, მარკეტინგული რაღაც აქტივობის დაფინანსება, ჯერჯერობით სახშობო მასალები არ არის ჩამონათვალში და ჩვენ გავაკეთეთ შიდაკვლევა ამ შემთხვევაში კლასტერის შიგნით დავასაბუთეთ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად სამშობლო და პოტენციალი აქვს სამშობლო მასალებს წარმოება საქართველოში და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის თუ არის გამოხმაურება თავის რა თქმა უნდა არის აი რუსი იყო ორგანიზება კლასტერის ამ ეტაპის დახურვის და იქ იყო წარმოდგენილი წარმოება საქართველოს სწორედ რომ ექსპორტის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონ ნიკოლოზი რომელმაც სწორედ ძალიან აქტიურად არის ჩართული და ფიქრობთ რომ უახლოს ხანში ამ შედეგსაც მივახცევთ და მაქსიმალურად გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას რომ დავიწყოთ ფიქრი აქტიურად საექსპორტო ბაზრების ათვისებას. დიახ, დაბოლოს მინდა მოკლედ გითხოთ, დღეს არის სამი მიმართულებით გამოკვეთილი კლასტერები: სამშენებლო მასალები, ტურიზმი და ასევე ტექსტილის წარმოება, ხო, ტრანსაქციების წარმოება. თუ ხედავთ სხვა დარგებში სამ პოტენციალს და როგორმე მოხდეს ამისი გამოვლენა და თქო ისეთივე თქო კლასტერის შექმნა, როგორც სამ დარგებში უკვე არსებობს. Მე ფიქრობ, რომ ყველა ესე თქო სერიოზულ ინდუსტრიაში მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს მსგავსი კლასტერები განსაკუთრებით წარმოებელთა შორის და პერსპექტიული თქო დარგების მიმართულებით, ასე რომ ფიქრობ, რომ თუ კი დაინტერესებიან კონკრეტული სფეროს წარმომადგენლები, მათ შეუძლიათ ჩვენთანაც გაიარონ დიახ გასკარკული კონსულტაციები, ან თუნდაც მიმართონ GIZ-ის ინიციატივით, რომ მათაც აქვს სურვილი, რომ გასკარკული პროფილური თქვათ პროფილური კლასტერი შეიქმნას და დაზუნებული ვარ, რომ იღებენ ხარდაჭერას ისე როგორც ჩვენ ვიღებთ. Ძალიან დიდი მადლობა კლასტერების თემაზე საუბრობდით თამაზ დაუშვილი კომპანია დიოს დამფუძნებელი და ასევე ქართული სამშენებლო მასალების კლასტერის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.